მოგესალმებით ჩემოკარგებო, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჭირეთ აი ასეთი ტარო საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები, ყოველდღიური პროგნოზები და ინფორმაციები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ დეკემბრის თვის პროგნოზი. თქვენ წინაშია რაიდერი, რაიდერის დასთა. და ჩვენ შევეკითხებით ტაროს შევეკითხებით, ესე იგი როგორც ყოველდღიურ პროგნოზს გაწვდით, აი ესე მოგაწვდით დეკემბრის პროგნოზს ორ ვარიანტად. ესე იგი, რას მოგიტანთ დეკემბრის თვე სხვადასხვა სფეროებში? ეს იქნება პირადი ურთიერთობა, კარიერა, ბიზნესი, სამსახური, ჯანმრთელობა, ხალხის ურთიერთობა თქვენთან, სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ანუ ურთიერთგაგება, ზოგადად როგორი იქნება დეკემბრის თვე თქვენთვის. და ბოლოს ჩანაფიქრი დეკემბრის თვეში, თქვენი ჩანაფიქრი, რამდენად შესრულდება დეკემბრის თვეში თქვენი ჩანაფიქრი. აბა ვნახოთ. დეკემბრის თვე პირველი ვარიანტისთვის. აბა როგორ ხედავს ტარო რაიდერი დეკემბრის თვეს პირველი ვარიანტისთვის? პირადი ურთიერთობა ჩანს აი ასეთნაირად. ჩანს კამათი, შეიძლება ეხლა დაპაუზებულიც არის ეს ურთიერთობა, მაგრამ ზოგადად კარგად გრძნობთ თავს თქვენ ამ პიროვნებასთან და მისი გრძნობები. მაგრამ ნახეთ ეხლა ეს პიროვნება ზურგით არის შექცეული თქვენთან. აბა ვნახოთ, საით მიდის ეს გრძნობები. ამ ადამიანს სხვა ინტერესები აქვს. რაღაც გზისკენ იყურება, რაღაცა იმედი აქვს ამ გზიდან იმედი აქვს, რომ რაღაცა ფინანსური შემოსავალი ექნება. ვნახოთ აბა ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. რაღაც დემონი ამოვიდა, აბა ვნახოთ ეს რას ნიშნავს. რაღაც ნეგატიური ენერგიები უშლის ხელს თქვენს ურთიერთობას. არ არის გამორიცხული, რომ მოშორნე ადამიანები გყავდეთ, იმიტომ რომ აბა შევეკითხოთ, როგორი ურთიერთობა ქონდათ თქვენ ამ პიროვნებასთან? ქალი უშლის ხელს თქვენს ურთიერთობას, ასაკოვანი ქალი, რომელსაც თავისი პირადი ცხოვრება არ გააჩნია. და ნახეთ, როგორ კლიმატს ცვლის თქვენს ურთიერთობაში. შეიძლება ამ ქალბატონს უჯერებს ეს თქვენი პარტნიორი. აბა თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. სამწუხაროდ პიროვნების გასვლა ჩანს თქვენი ურთიერთობიდან და უკვე წარსულზე ვსაუბრობთ ჩვენ. მოდით ვნახოთ, რამდენად თქვენი იყო ეს პიროვნება. იცით რა, თვითონ ეს პიროვნებაც არ დგავდა ნაბიჯებს მაინც და მაინც ამ ურთიერთობის გაგრძელებისთვის დიდად არ იყო მოწადინებული. თუმცა აბა ვნახოთ თავიდან, როგორი გრძნობებით იყო თქვენს მიმართ ეს პიროვნება იყო აღფრთოვანებული. აი ნახეთ, აღფრთოვანებული იყო. თქვენ იყავით მისთვის აი არ ვიცი პირდაპირ შეუდარებელი, სხვას სხვისკენ არც იყურებოდა და სხვა არც აინტერესებდა. მაგრამ შემდეგ გამოჩნდა აი ეს ქალბატონი, რომლისთვისაც მაინც და მაინც სასურველი არ ხართ თქვენ. აბა ვნახოთ, როგორ გიყურებდათ, როგორი ადამიანი იყავით თქვენ აი ამ ქალბატონისთვის, რომელსაც დიდი წვლილი მიუძღვის ამ ურთიერთობის გაბუჭებაში. როგორი ადამიანი იყავით თქვენ ამ პიროვნებისთვის? თქვენ მასზე ძალიან უარყოფითად მოქმედებდით. შეიძლება ითქვას, ყველაფერს აკეთებდა ეს პიროვნება, რომ რამინაირად გაეფუჭებინა ეს ურთიერთობა. ნახოთ, თქვენ თუ შეგიძლიათ მოატრიალოთ ეს ურთიერთობა. აბა ნახოთ,
თქვენ თუ შეგიძლიათ რომ მოატრიალოთ ეს ურთიერთობა, თქვენ წარმოიდგინეთ შეგიძლიათ. მაგრამ ნახეთ ახლა რა ხდება. რამდენად მოსწონს ახლა სამყაროს ეს ურთიერთობა? ესეც ხომ არის, ხო? აი რამდენად თქვენია მაგალითად ეს პიროვნება? ხება ვნახოთ, რამდენად თქვენია. აქ ჩანს რაღაცა ოჯახური იდილია, თითქოს ოჯახური იდილია, მაგრამ აი აქაც გამოჩნდა ხანში შესული ადამიანი, რომელსაც არ მოსწონს ეს ურთიერთობა. აქაც კი გამოჩნდა. აი ამ პიროვნების ინტერესი ჩანდა თქვენს მიმართ. და ეხლა ვნახოთ, აბა, რას ფიქრობს ეს ადამიანი. აი, ნახეთ. მოიაზრებოდა ეს ურთიერთობა, როგორც აი თქვენი ერთად ყოფნა, მოიაზრებოდა კი ბატონო, მაგრამ რაღაც მერე შეიცვალა ეს პიროვნება, ძალიან, ძალიან შეიცვალა, სავარაუდოდ აი ამ ქალის ენაზე თუ აი ამ ქალის რაღაცა გავლენით, ზეგავლენით, ამ ქალის ზეგავლენით. და მოდით აბა შევეკითხოთ თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. ეს პიროვნება აბსოლუტურად შეცვლილია თქვენს მიმართ და თქვენი გრძნობები. თქვენი გრძნობები, თქვენ რაღაც იმედიანად იყავით ძალიან, იცით, რომ თქვენ გეგონათ, დარწმუნებული იყავით, რომ ამ პიროვნებასთან შექმნიდით ოჯახს, მაგრამ არაო. მოდით ნახოთ ახლა, მე თქვენ არ დაგაღალატებ და შევეკითხოთ, მოდით. მომავალში, მომავალს აბა ნახოთ პირველი ვარიანტისთვის. დეკემბერი ასეთი ჩანს პირად ურთიერთობაში, ცოტა არ გიმართლებთ. ანუ გავუშვათ ახლა ეს წარსულში. რა მოხდა ახლა, თავს ხომ არ მოვიკლავთ არა? გავუშვათ წარსულში და ვნახოთ აბა თქვენი მომავალი. უკვე თუ დეკემბერშივე ჩანს აბა ნახოთ დეკემბერში, როგორ ხედავს თქვენს მომავალ პირად ურთიერთობებს, პირად ცხოვრების საკითხებს, როგორ ხედავს? ირა ცხოვრების საკითხებს. კი ბატონო, ჩანს პიროვნება, რომელიც პარალელურ რეჟიმშია, თითქოს მოსწონხართ. აი ნახეთ, საჩუქარს გიმზადებთ, მაგრამ ეს რასთან დაკავშირებით არის? აბა ნახოთ, ეს თითქოს აი ეს პირველი ვარიანტი გამოსცა, ეს პირველი მამაკაცი, რომელთან ურთიერთობაც აი არა ეწყო, ის გამოჩნდა და ეს პარალელურ რეჟიმში გამოჩნდა ეს მეორე მამაკაცი, რომელსაც მოსწონხართ. აბა ვნახოთ ამ მამაკაციდან ნაბიჯები. აი ნახეთ, მისი გრძნობები ჩანს თქვენს მიმართ. მაგრამ რა მინდა გითხრათ, იცით, მთლიანად ნუ დაუჯერებთ ამ პიროვნებას, მთლიანად ნუ დაეყრდნობით მის გრძნობებს. მაინც და მაინც ნუ დაუჯერებთ, იმიტომ რომ ეს არის შეუმდგარი პიროვნება, გესმით? არ არის ჩამოყალიბებული. შეიძლება გაჩუკოთ ეს მოგართვათ რაღაცეები, ძალიან ისეთი სასამონო სიტყვებით გესაუბროთ, მაგრამ მაინც და მაინც ნუ დაუჯერებთ. იმიტომ რომ მისთვის უმთავრესია რაღაცა ესეთი ფიზიკური ინტერესი ამოძრავებს ამ პიროვნებას და ნაკლებად აი ესეთი სულიერება, ასე ვთქვათ, ხო? აი უფრო რაღაცა წელსქვევით ინტერესები უკაცრავად, ასე პირდაპირ ვთქვათ. და ვნახოთ აბა ამ პიროვნებასთან ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა რამდენად არის. როცა კი მიდგება ვთქვათ სერიოზულ ურთიერთობაზე, ეს პიროვნება უკვე ნაბიჯს აღარ დგამს. კარგით, რამდენად არის ეს პიროვნება თქვენი ბედი? არა, არ არის ეს თქვენი ბედი, ჩემო კარგო, და ყველა არ შეგიყვარდეთ. ეცადეთ რომ არ შეგიყვარდეთ, იმიტომ რომ ჩანს აქ თქვენი გამოუვალი მდგომარეობა, თქვენი ცრემლებით, თქვენი დეპრესია. როგორც ჩანს შეყვარებას აქვს აქ ადგილი, უაზრობა ამ პიროვნების შეყვარება, მაგისი თქმა მინდა. აი ეს ჩანს, ესე იგი ერთი ურთიერთობა, აი ესეთნაირად მამაკაცი გადის თქვენი ცხოვრებიდან და მეორე, რომელიც პარალელურ რეჟიმში თქვენ მოსწონხართ მეორე პიროვნებას, ისიც არ არის თქვენი ბედი. აბა ვნახოთ, ვთქვათ დეკემბერში ასია და იცით რა არის ახლა, კიდევ მინდა რაღაცნაირად, მინდა რომ რაღაც გაგახაროთ და კიდევ შევეკითხო და შევეკითხო, მაგრამ ეს უკვე გამოვა, მე პერსონალური გაშლა. და მოდით ახლა გადავიდეთ სხვა საკითხზე. დეკემბრის თვეში პირველი ვარიანტისთვის კარიერა, ბიზნესი, საქმიანობა, ფინანსები. აბა შევეკითხოთ, ესე იგი პირად ურთიერთობებში დეკემბრის თვეში სიახლე, ესეთი სასიკეთო და რაღაცა ისეთი არაფერი არ არის. Ну დროებითი ურთიერთობები ჩანს, ურთიერთობა ჩანს უფრო სწორად. და 2022 წელზე სხვა ვიდეოს ჩავწერ.
შემდეგ დეკემბრის თვე რას მოიტანს თქვენთვის ფინანსური თვალსაზრისით? აბა ვნახოთ. ფინანსური თვალსაზრისით დეკემბერი ვნახოთ. ფინანსური თვალსაზრისით დეკემბერი გადასარევია. დეკემბერი ფინანსური თვალსაზრისით თქვენ ჩანხართ გამარჯვებული და წარმატებული. თქვენს ხელთ არის სხვადასხვა ბერკეტები. როგორც ხედავთ, ფინანსური აი მონეტებით ჩანს. ეს არის ადამიანი, რომელსაც შეუძლია ძალიან ბევრი რამე, არამარტო ფინანსური მიმართულებით, არამედ ძალიან ბევრი მიმართულებით. აი აქ ჩანს რაღაც ისეთი მოიჩქარის თქვენკენ დიდი წარმატება, დიდი სიხარული, შეიძლება ეს დაკავშირებული იყოს ახალ სამსახურთან, ახალი საქმის წამოწყებასთან. აბა ვნახოთ. ეხლავე ახალი სამსახური, აბა რასთან დაკავშირებით? აქ გამოჩნდა, ესე იგი, თქვენი დიდი ხნის დარდი, თქვენი დიდი ხნის დარდი ამ სამსახურის ახალ სამსახურთან დაკავშირებით. თქვენი დიდი ხნის დარდი, აი აგერ გამოჩნდა და რა თქმა უნდა ასრულება თქვენი ოცნების. დეკემბრის თვის, ესე იგი დეკემბერში თქვენ და ახალი სამსახური. აბა როგორ ხედავს? ეხლავე დეკემბრის თვეში აი თქვენი ემოციები ჩანს, თქვენი სიხარული ჩანს, ძალიან ისეთი ბავშვური სიხარული და აი ნახეთ, იმედის ასრულება, თქვენი მიზნების მიღწევა და ასრულება. უფრო მეტი აქტივობა საჭირო თქვენგან, დიახ, იმისათვის რომ უფრო მეტად გაგიმყარდეთ ნიადაგი. მე საუბარი მაქვს ფინანსებთან დაკავშირებით, მეტი აქტივობა და მიზანს მიაღწევთ უფრო მეტად. რაც შეეხება ჯანმრთელობას, აბა ვნახოთ ჯანმრთელობას როგორ ხედავს. ჯანმრთელობას როგორ ხედავს რაიდერი დეკემბრის თვეში? დეკემბრის თვეში ვნახოთ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობის აღდგენა, ჯანმრთელობის რაღაც განახლება, აღდგენა, რაღაც ჯანმრთელობა გაქვთ მისახედი თქვენ და ისეთ გეხმარებათ ღმერთი, უფრო სწორად სამყარო გეხმარებათ ფინანსურად, რომ თქვენ ჯანმრთელობას მიხედოთ. ეს არის აუცილებელი. და თქვენი ფიქრები, რაც პირდაპირ მოქმედებს თქვენს ჯანმრთელობაზე, უფრო ემოციური ხასიათის არის, რომელიც მოქმედებს, აი ესე იგი, თქვენი პირად ურთიერთობებზე, აი ეს ემოციები, რომელიც უკავშირდება პირად ურთიერთობებს, როგორც დაინახეთ, პირად ურთიერთობაში გაქვთ თქვენ პრობლემები და აი ეს ემოციები პირდაპირ აისახება თქვენს ჯანმრთელობაზე. ამიტომ არ გინდათ ეს ზედმეტი ნერვიულობა. ცხოვრება გრძელდება ჩემო კარგო და რაც უფრო არ ინერვიულებთ და რაც უფრო გაწონასწორებული შეხვდებით, ყველა განსაცდელს მით უფრო მეტი მადლი გადმოვა და მით უფრო მეტად გაიხსნება ენერგეტიკული არხები წარმატებისკენ და ყველაფერი კარგისკენ. სოციუმში თქვენი ურთიერთობა დეკემბრის თვეში. სოციუმი, საზოგადოებასთან თქვენი ურთიერთობა, აბა ვნახოთ, საზოგადოებასთან თქვენი ურთიერთობა, როგორ ჩანს დეკემბრის თვეში. ისევ და ისევ პირადი ურთიერთობა, პირველი ვარიანტისთვის მოკლედ, აი ძალიან, ძალიან მოქმედებს ეს პირადი ურთიერთობა ყველა სფეროში აისახა. ბიზნესში, სამსახურშიც აისახა, ხალხთან ურთიერთობაშიც აისახა. გესმით? ხალხთან ურთიერთობა, აი პირდაპირ თქვენი ემოციები და თქვენი ნაბიჯები, რომელიც აგრეთვე მეტყველებს იმაზე, რომ თქვენი პირადი ურთიერთობა არ არის გონივრულად შერჩეული. თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი არ არის თქვენი ბედი. არ არის ეს ჭკვიანური ნაბიჯი, რაც თქვენ გადადგით. და თქვენი ჩანაფიქრი, მოდით ვნახოთ დეკემბრის თვეში, როგორ ხედავს რაიდერი თქვენს ჩანაფიქრს დეკემბრის თვეში? თქვენ შანაფიქრს დეკემბრის თვეში რაღაცა მთავრდება.
აი რაღაცა ილუზიებში ხართ, ილუზიებში ხართ თქვენ, ჩემო კარგო, რომ გინდათ რამენაირად შეინარჩუნოთ ეს ურთიერთობა. ეს არის ილუზია, თავდება, ამას უნდა შეეგუოთ. ურთიერთობა, რომელიც არ იყო თქვენი ბედი, ის მთავრდება. აი ნახეთ, აი გაჩერებულია ეს ურთიერთობა და რამდენად მოსწონდა სამყაროს თქვენი ურთიერთობა, აბა ნახოთ, რამდენად მოსწონდა პიროვნება, რომელსაც ნაბიჯს არ დგას, რომ უფრო განვითარდეს ეს ურთიერთობა. რას გირჩევთ სამყარო, აბა ნახოთ და უფრო დაიტვირთოთ თქვენი საქმეებით და გირჩევთ, რომ უფრო მეტად დაატანოთ ჭკუა თქვენს ყოველ ნაბიჯს, რომ სანამ გადადგავთ ნაბიჯებს, ან სხვას შეეკითხეთ, თუ თქვათ თქვენ არ გაქვთ ისეთი გამოცდილება, სხვას შეეკითხეთ, დაუჯერეთ თქვენს ოჯახის წევრებს, კეთილ მსურველებს და ჯობია, რომ მიაპყროთ თქვენი ყურადღება თქვენს შესაძლებლობებს, თქვენს შემოქმედებით უნარებს, ან იმ უნარებს, რაც სამყარომ გარგუნათ. დასაქმდით და მიაქციეთ ყურადღება თქვენს განათლებას, განვითარდით ინტელექტუალურად და ნაკლები ყურადღება მიაქციეთ აი ამ პარტნიორულ ურთიერთობებს. გესმით? და აი ამ ინტელექტუალურად რომ განვითარდებით, მერე ალბათ ხედვაც უფრო გაგივითარდებათ, ასე ვთქვათ, და უფრო ჭკვიანურ ნაბიჯებს გადადგამთ. მოდით შევეკითხოთ ლენორმანსაც შევეკითხოთ პირველი ვარიანტისთვის, როგორ ხედავს დეკემბრის თვეს. თქვენ წინაშე ლენორმანიც მოვიტანე, მოვაბრძანე. აბა ვნახოთ, პირველი ვარიანტისთვის დეკემბრის თვეს. თქვენ ახლა ვინც მიყურებთ, შეიძლება თქვენზე ახლა ეს ალბათ, რა ვიცი, თქვენ თვითონ მიხვდებით, ვიზედაც რეზონირდება, ვიზედაც საუბრობ, თქვენ თვითონ მიხვდებით, მე თქვენ ვერ ხედავთ, ეს არის საჯარო გაშლა. უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს და ამაზე ვიდეოს ბოლოს მოგახსენებთ, როგორ რამაირად. აბა ლენორმანს რა პასუხი აქვს პირველი ვარიანტისთვის, როგორი იქნება დეკემბრის თვე? როგორი იქნება დეკემბრის თვე? როგორც რაიდერში, ისე ლენორმანში ამოვიდა უსიამოვნობა, მაგრამ ეს ყველაფერი გადაივლის, შემოკარგო, როგორც მოღრუბლულ ცაზე ხრუბლები, აი ეს ერთ ადგილზე არასოდეს არ არის და უბერავს ნიავი და გადაყრის, ხო ესეა? აი ესე დაუბერავს თქვენ ცხოვრებაშიც რაღაცა სიკეთე და გადაიყრება ეს პრობლემები, ეს დარდი. აი ნახეთ ჩანს ახალი საქმე, ახალი სამსახური, როგორც რაიდერში გამოჩნდა, დასაქმება თქვენი ახალი საქმე, რომელიც გაფანტავს ამ თქვენს ფიქრებს, ამ თქვენს დარდს და ერთგვარი კომპენსაცია იქნება ეს იმ ტკივილის, რასაც მოგაყენებთ თქვენ პირადი ურთიერთობა. აი ეს თქვენი ახალი საქმიანობა, რაც გაგიხარებთ გულს. აი ნახეთ, აი ამოვიდა კიდევაც თქვენი ახალი საქმიანობა, საზოგადოებაში თქვენი ტრიალი, ბედნიერება, წარმატება, მრავალმხრივი წარმატება. მოკლედ ეს იყო პირველი ვარიანტის ინფორმაცია დეკემბრის თვესთან დაკავშირებით. რაც შეეხება მეორე ვარიანტს, აბა შევეკითხოთ რაიდერს. მეორე ვარიანტი, როგორ ხედავს ტარო რაიდერი პირად ურთიერთობას დეკემბრის თვეში? პირად ურთიერთობას დეკემბრის თვეში როგორ ხედავს? აბა ნახოთ, დეკემბრის თვე, რას მოგიტანთ დეკემბრის თვე პირად ურთიერთობაში? რას მოგიტანთ, რა გრძნობებს მოგიტანთ, რა ურთიერთობა იქნება ეს? აქაც ჩანს რაღაცა მერყეობა თქვენს ურთიერთობაში, მამაკაცი იყურება სადღაც იქით. აბა ვნახოთ, საით იყურება ახლა ეს მამაკაცი, რა უნდა იქით? რა უნდა? მამაკაც, რომელსაც თავისი რაღაცა პრობლემები აქვს, თავისი ფინანსური პრობლემები. აბა ამ მამაკაცის გრძნობები ვნახოთ ახლა თქვენს მიმართ. მამაკაცი, რომელიც მოიაზრება როგორც არა მეუღლე, არამედ როგორც სასიყვარულო ურთიერთობისთვის. საკმაოდ მიმზიდველი მამაკაცია, საკმაოდ ქარიზმა აქვს მას. აბა ვნახოთ, აი ჩანს კიდევაც თქვენი ურთიერთობა ერთად. თქვენ ძალიან მოგწონთ,
ძალიან, ძალიან მოგწონთ ეს პიროვნება. თქვენი ურთიერთობა, რომელიც ჩანს, აბა ვნახოთ, რამდენად პერსპექტივა აქვს ამ ურთიერთობას გაგრძელების დეკემბრის თვეში, როგორ ხედავს. აი დეკემბრის თვეში გამოჩნდა რაღაცა უსიამოვნება, შეიძლება ეს მესამე პიროვნება იყოს, შეიძლება მამაკაცი იყოს სხვა, უფრო ასაკო, უფრო და პატარა ასაკის, ვიდრე ეს არის, რომელიც შეუშლის ხელს ამ თქვენს ურთიერთობას, ძალიან ისეთ ნეგატიურ ენერგიას შემოიტანს, იცით, აი ამ თქვენს ურთიერთობაში. რაღაცნაირად ეცდება, რომ აი ეს ურთიერთობა გააფუჭოს, რაღაც მივა აი ამ პიროვნების ყურამდეც, აი ეს რომელიც ეცდება თქვენი ურთიერთობის გაფუჭებას. ვნახოთ ამისი რეაქცია აი ამ ყველაფერზე. ამ პიროვნების რეაქცია ამ ყველაფერზე, ჩანს ამ პიროვნების გააქტიურება ამ ურთიერთობაში და აბა მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ, იცით რა არის? ამ პიროვნებას აბა ვნახოთ, ადრე როგორი გრძნობები ჰქონდა? ადრე ჰქონდა ძალიან ისეთი ინტენსიური გრძნობები თქვენს მიმართ, ძალიან. ძალიან შეიძლება რაღაც მიზანიც ჰქონდა თქვენთან დაოჯახების და რაღაც ამდაგვარი. მაგრამ ეხლა ხო, ეხლა უფრო თითქოს აი რაღაცა ჩაეფუშა, რაღაც აი ეს ოცნებები, ეს გრძნობები, დაინახა რომ რაღაც არ გამოსდის თქვენთან თავისი რაღაცა დასახული მიზანი, თქვათ, აი რა მიზანი ქონდა ამ პიროვნებას თქვენთან დაკავშირებით. თქვენთან დაკავშირებით, იცით, რაღაც ანგარებიანი ანგარებას ქონდა ადგილი, რაღაცა ჩანაფიქრი ქონდა თქვენთან მიმართებაში. ეს არ გავს რაღაცა სუფთა გრძნობებს თქვენთან მიმართებაში, მინდა გითხრათ. აბა რა იყო ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში? რა იყო ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში? აბა ვნახოთ. აი რაღაცა მიზანი ქონდა ჩანაფიქრი ამ პიროვნებას. ნიადაგიც არ აქვს ისეთი, რომ რაღაც არც ნაბიჯის გადადგმას არ ჩანს, იცით, მაინც რომ აი ეცადა რომ რაღაც ეს ურთიერთობა ბოლომდე მიეყანა. და აბა ვნახოთ ერთი ამ პიროვნებას რა გაუდა. აბა ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ამ პიროვნების გრძნობები, ეს პიროვნება რაღაც ძალიან ისეთი ძლიერი პიროვნება ჩანს და ამისი გრძნობები თქვენს მიმართ. ეს გაგვირდებათ, ეს პიროვნება გაგვირდებათ, საკმაოდ ძლიერი პიროვნება და ნუ იცით რა არის, ხედავს რომ თქვენ დაკავებული ხართ აი ამ პიროვნებით და რაღაც უკან იხევს, იცით, უკან იხევს, არ უნდა რაღაც მაინც და მაინც ჩარევა, თუმცა რაღაც გამოუვიდა უკვე რაღაცა ერთი ნაბიჯი, ისე შემოიტანა რაღაც სუსხი თქვენს ურთიერთობაში და ეს ორივემ იგრძენით, აშკარად ორივემ იგრძენით. მაგრამ რა არის, იცით, გიფუჭებთ ურთიერთობას, მაგრამ თვითონაც რომ განზე დგას და თვითონაც რომ არ შემოდის, აი ვნახოთ, აი ნახეთ, აი ეს პიროვნება რაღაც თითქოს გაგვერდებათ და აი რაღაც სანამ ეს იქნებოდა, მე მგონი ჩანს ეს პიროვნება მანამდეც და გაგვერდებათ. თითქოს ერთობა ეს პიროვნება რაღაც თქვენი ურთიერთობით და თითქოს იმითიც ერთობა, რომ აი რაღაც გიფუჭებთ ურთიერთობას, რაღაც ისეთი პიროვნება ჩანს. მაგრამ სერიოზულადაც რომ აბა ვნახოთ მისი სერიოზულობა, თქვენ ძალიან მოსწონხართ ამ პიროვნებას, ძალიან. აი რაღაცა მცდელობები აქვს რომ თქვენ გადაგიბიროთ, გადაგიყვანოთ თავის ჭკუაზე. აი ძალიან ისეთი ინფორმაცია მოდის, ძალიან ინფორმატიულია რაღაც ეს ინფორმაცია. დეკემბრის თვეში, ესე იგი, საუბარი მქონდა თითქმის მთელ თვეზე, იცით, რაღაც მთელი ცხოვრება გადაიშალა თითქოს ერთი ადამიანის ცხოვრება. მოდით გადავიდეთ ახლა კარიერა ბიზნესზე, მეორე ვარიანტისთვის. კარიერა, ბიზნესი, საქმიანობა, ფინანსები, ნახოთ, აბა დეკემბრის თვეში რა მოდის? რას ელოდებით თქვენ დეკემბრის თვეში ფინანსური თვალსაზრისით? ნახოთ, ფინანსური თვალსაზრისით რას ელოდებით თქვენ დეკემბრის თვეში? აბა ნახოთ, ფინანსური თვალსაზრისით დეკემბრის თვეში რას ელოდებით და როგორი იქნება ფინანსური თვალსაზრისით? ჩემო კარგო,
აქ ამოვიდა რაღაც ძიება, რაღაც ახალი გზების, ახალი საშუალებების და ამაში ხელს გიწყობთ ფორტუნა. ნახეთ, ბედის ბორბალი თქვენს მხარეს არის და აგრეთვე კიდევ აი ეს სიტუაცია, შეიძლება მამაკაციც იყოს, რაღაცა ფინანსურად ძლიერი მამაკაცი, რომელიც გვერდში გიდგათ, რომელიც შეიძლება დაგეხმაროთ, რაღაც აი ესე მოიაზრება დეკემბრის თვეში. აი ეს სიტუაცია ფინანსებთან დაკავშირებით. მოდით ნახოთ ახლა სოციუმში თქვენი ურთიერთობა. დეკემბრის თვიარი და ვნახოთ აბა საზოგადოებასთან ადამიანების დამოკიდებულება თქვენს მიმართ და თქვენი დამოკიდებულება ადამიანების მიმართ. როგორი იქნება ურთიერთგაგება ზოგადად? შეიძლება ეს მოიაზრებოდეს ოჯახის წევრებიც. მოიაზრებოდნენ. ოჯახის წევრები. აბა ვნახოთ გაგება, ურთიერთგაგება დეკემბერში. დეკემბერში ცოტა ნერვიულობა ჩანს, მაგრამ ეს ძალიან ისეთი მსუბუქი ნერვიულობა, რაღაც ისეთი მე მგონი უფრო დაკავშირებულია პირად ურთიერთობასთან. ეს აისახა რაღაც აი საზოგადო, როგორც საზოგადოებასთან ურთიერთობა, ადამიანებთან ურთიერთობა აისახა, როგორც ტკივილიანი, აი ტკივილიანი ურთიერთობა თქვენს ემოციებზე, მაგრამ სულ ყოილად ნერვიულობთ. პიროვნება, რომელიც შექცეულია თქვენგან ზურგით, ნახეთ, იქით იყურება. აბა ვნახოთ თქვენ და თქვენი პირადი ცხოვრება როგორ გრძელდება. თქვენ ყველაფერს აკეთებთ, რომ რაღაცნაირად გაილამაზოთ თქვენი ცხოვრება, მაგრამ რას იზავთ ჩანს აი ესეთი დასიყვარულის დასასრული, მაგრამ ეს იქნება წარსულში წავა, აუცილებლად წარსულში წავა ეს ყველაფერი და ვნახოთ აბა რა გელოდებათ თქვენ დეკემბრის თვეში. შეიძლება ეს უკვე მომხდარიც არის, იცით? შეიძლება ეს უკვე დასრულებულია ეს სიყვარული, მაგრამ რა ხდება ახლა, რა ხდება დეკემბერში? აი ვნახოთ. ვნახოთ ჩანს ადამიანი, პიროვნება, რომელიც ნახეთ, რომელიც თქვენ აი თქვენზე იცით როგორ ნერვიულობს ეს პიროვნება, რომ გონია რომ რაღაცა დამთავრდა ურთიერთობა და იქნებ გააგებინოთ ამ პიროვნებას რამენაირად, აგრძნობინოთ რომ არ დამთავრებულა ყველაფერი და რომ თქვენ მზად ხართ რომ გააგრძელოთ ეს ურთიერთობა. აბა ვნახოთ აი ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აი ნახეთ ჩანს შვენიერი კარგი პერსპექტივა. არ არის გამორიცხული, რომ დაოჯახებაც მოხდეს. პიროვნება, რომელიც გიყურებთ თქვენ და თქვენ მოლოდინშია, გესმით? მოლოდინში. და ფიქრობს, რომ აი როგორ ვიქნები, ასე ხო არ ვიქნები, ისე ხო არ ვიქნებით. აი რაღაც ნერვიულობს ფიქრი აქ, იცით? და აქვს აგრეთვე იმედი, ფიქრი, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც მას უნდა. ანუ შეიძლება ეს მოიაზრებოდეს ისევე ეს პიროვნება, რომელშიც გამოჩნდა ეს სიყვარულის დასრულება, ან შეიძლება სხვა პიროვნებაზეა საუბარი, გესმით? მე მგონი, რომ სხვა პიროვნებაზეა საუბარი, იმიტომ რომ ნახეთ, გადავხედოთ ახლა ხელახლა. აი აქ ზურგით დგას ეს თქვენგან, გესმით? ზურგით დგას, მაგრამ ეს ჩანს სულიერი განცდებით. სულიერი განცდებით, რომელსაც თქვენ ვერ ამჩნევთ. და მინდა გითხრათ, რომ ეს ამ პიროვნებას თქვენ მართლა გულით უყვარხართ და ნუ დაკარგავთ ამ პიროვნებას. ნუ შეაქცევთ ზურგს ნამდვილ სიყვარულს. ნუ რასოდეს ნუ შეაქცევთ ზურგს ნამდვილ სიყვარულს. შეიძლება ეს ბედიც იყოს თქვენი. რამდენადაც აი აქ ამოვიდა ნახეთ, აი ათიანები. მონეტების ათიანი და ოჯახის შექმნა, ოჯახის სიტუაცია ამოვიდა, გესმით? და ისეთი ოჯახი, რომ აი მართლა კარგი ფუძე, აი ესეთი ტრადიციული ოჯახი. კარგით, ეს იყო, ესე იგი, ფინანსებთან დაკავშირებით. ფინანსებთან არა. ფინანსებთან დაკავშირებით კი არა, და ეს იყო ურთიერთობა, საზოგადოებასთან ურთიერთობაში ამოვიდა ეს, ხო? მოდით ნახოთ ახლა ჯანმრთელობა. როგორი იქნება დეკემბრის თვეში ჯანმრთელობა თქვენი? თქვენი ჯანმრთელობა ნახოთ დეკემბრის თვეში, როგორ ხედავს დეკემბრის თვეში თქვენს ჯანმრთელობას? ნახოთ თქვენს ჯანმრთელობას.
თქვენი ემოციები, ემოციები, როგორც ეთქობა, თქვენ ხართ აი, როგორ გითხრათ, გულთან მიგაქვთ. გინდათ სიყვარული, გინდათ კავდეთ პარტნიორი გვერდით, მოსიყვარულე მამაკაცი, გინდათ ვის არ უნდა. Да, ისეთ აი ამ ემოციებში იხარჯებით, ჩემო კარგო. Верაფერს ვერ აკეთებთ. ზიხართ და ელოდებით ბეთს როიტყვიან. Მაგრამ მარტო ლოდინი არ არის საკმარისი. თქვენც უნდა გააქტიურდეთ უფრო მეტი პოზიტივი, უფრო მეტი პოზიტივი. Აი ნახეთ, აი თქვენი ემოციები ჩანს აქ. Მაგრამ თქვენ შეგიძლიათ რომ ეს ყველაფერი მოატრიალოთ თქვენს ჭკუაზე. თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების რეჟისორი. გესმით, როგორც თქვენ წარმართავთ თქვენს ცხოვრებას, აი ისეთ ცხოვრებას დაიჭერთ ხელში. აი თქვენ შეგიძლიათ აი ეს ცხოვრება მოატრიალოთ ისე, როგორც თქვენ გინდათ. ამოვიდა მაგი. ეს არის არკანი, რომელსაც ყველაფერი შეუძლია. ხო, ეხლა ვნახოთ ჩანაფიქრი, დეკემბრისთვის ჩანაფიქრი, რას მოგიტანთაბა დეკემბრისთვის ჩანაფიქრი, ნახოთ აბა. დეკემბრისთვის ჩანაფიქრი, რასაც გეგმავთ თქვენ დეკემბრის თვეში, როგორ წარიმართება ეს ჩანაფიქრი. ნახოთ. მეორე ვარიანტისთვის იშლება მადლი, ღვთის მადლი. ისე ვიგივეები გადმოდის. ღვთის მადლი ჩემო კარგო და ძალიან დიდი თანადგომა გაქვთ თქვენ სამყაროდან. უზარმაზარი შეიძლება ითქვას. უზარმაზარი და ხელის მომართვა, რა ხელი მოგემართებათ თქვენ ყველაფერში, როგორც ფინანსური თვალსაზრისით, ასევე პირად ურთიერთობაში. ეს იყო მეორე ვარიანტი. მოდით ახლა ლენორმანსაც შევეკითხოთ, ხო? რა აზრის არის, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ლენორმანს მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტისთვის დეკემბრის თვეზე რა ინფორმაცია აქვს ზოგადად? აი ნახეთ. აბა, აი. აი ნახეთ, სამი არკანია მოვიდა ერთმანეთზე უკეთესი. დეკემბრის თვე იქნება თქვენთვის უბედნიერესი, ყველაფრიდან თავის დაღწევის პერიოდი. გაჭირვებიდან, გაუგებრობიდან, დაშორებიდან, რღვევიდან, ბრძოლებიდან, აი ყველანაირად გამარჯვებული რო გამოდიხართ. ჩანს პირადი ურთიერთობა, გამარჯვება, პარტნიორული ურთიერთობა, ბუდის შექმნა, ესეც არ არის გამორიცხული რო თქვენ დაოჯახდეთ. ნახეთ, ფინანსური გამარჯვება, ფინანსური კმაყოფილება და რაღაცა ახალი შემოდის თქვენ ცხოვრებაში. სავარაუდოდ ყოველმხრივ ახალი შემოდის თქვენ ცხოვრებაში. გამორიცხული არ არისო 2022 წელი იყოს ბედნიერების, დიდი ბედნიერების თქვენ ცხოვრებაში, დიდი ბედნიერების შემოსვლის წელი. აი ეს იყო მეორე ვარიანტი. მე დაგითხრათ, თუ პირველ ვარიანტს ბევრად ჯობია ეს მეორე ვარიანტი. Ну, რას ვიზავთ? ინფორმაცია ხო ყოველთვის ერთნაირი არ იქნება. ხო, ჩემო კარგებო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, მოიწონეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამცემისთვის, გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ეს ყველაფერი ინფორმაცია წერია ყოველი ვიდეოს ქვემოთ. ყოველი ვიდეოს ქვემოთ იდება ეს ინფორმაცია. აი ქ არის მითითებული აპლიკაციები: WhatsApp-ი, Viber-ი, Messenger-ი, Skype-ი, სადაც თქვენ შეგიძლიათ მომწეროთ, დამირეკოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენს მიერ დასმული შეკითხვების საფუძველზე გავშალოთ პერსონალურად თქვენთვის ტაროს კარტი. თქვენ ამ შეკითხვებზე მიიღებთ ინფორმაციებს და ამ ინფორმაციებით იქნებით გაძლიერებული, ანუ გაფრთხილებული, გაფრთხილებული და იცით რა არის, რაც არ უნდა მოხდეს, ხო? უკვე გეცოდინებათ, რომ ესე მოხდება და აღარ იქნებით სტრესის ქვეშ. აღარ მიიღებთ იმ სტრესს და აღარ განევეულდებით. უკვე წინასწარ გეცოდინებათ ესა თუ ის საკითხი, როგორ გადაწყდება. აი ამითი არის კარგი ტარო. ასე გვეხმარება ჩვენ. და გვაფრთხილებს. ხო, აი ეს მინდოდა მეთქვა. მინდა მადლობა გითხრათ, რომ მიყურეთ, რომ მომისმინეთ და მინდა გისურვოთ, რომ ბედნიერი დეკემბრის თვე ყოფილიყოს.
თქვენს ცხოვრებაში სიახლეების მომტანი თვე და ყველაფერი რაც ცუდი მომხდარა ხო მთელი წლის განმავლობაში აი დეკემბრის თვეში ყველაფერი რადიკალურად შეცვლილიყოს სიკეთისკენ პოზიტივისკენ და ბედნიერებისკენ მინდა გიზუროთ ჯანმრთელობა ბედნიერება კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეს ყველას თქვენს მეც და რა ვიცი სრულიად საქართველოს რაც ჩემი სურვილია მაგალითად ჩემი დიდი სურვილი მინდა დაგემშვიდობოთ დროებით მომავალ შეხვედრამდე